მილიონობით ლარი პრემიისთვის, რაში იხარჯება სახელმწიფო სახსრები, გასული წლის 10 თვის განმავლობაში გაცემული პრემიების, სტატისტიკა, ინფორმაციის, თავისუფლების, განვითარების ინსტიტუტმა გამოაქვეყნა. ქალაქის ხელმძღვანელობებს შორის გაცემული პრემიის ოდენობით ბათუმის მერია გამოირჩევა. ბათუმის ყოფილმა მერმა რობერტ ჩხაიძემ 8 თვის განმავლობაში 16,375 ლარი, ჯემალ ანანიძემ კი 10 თვეში 19,800 ლარი მიიღო. თვითმმართველობების თანამშრომლებს 100%-იან პრემიებთან ერთად საახალწლო საჩუქრების დაურიგეს. პრემიების სახით გაცემული მილიონები, საქართველოს მასშტაბით გამგეობებში გაცემული პრემიებით ქედა ლიდერობს. გასული წლის 10 თვის განმავლობაში გამგეობამ თანამშრომლებზე 455615 ლარი გასცა. კვლევას ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი ავრცელებს. პრემიების რაოდენობით გამოირჩევა ბათუმის მერიაც, რომელმაც თანამშრომლებისთვის საერთო ჯამში 2,07,905 ლარი გამოყო. მონაცემები 2012 წლის იანვრიდან ნოემბრის ჩათვლით გაცემულ პრემიებს ასახავს. რაც შეეხება ბოლოს სამი თვის განმავლობაში დაჯილდოებულებს, ამხრივ აჭარის მასშტაბით ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტი ლიდერობს. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში 2012 წლის ნოემბერში, დეკემბერსა და იანვარში საკრებულოსა და გამგეობის 168 თანამშრომელზე ჯამში 212,770 ლარი გაიცა. კობულეთის მუნიციპალიტეტში 210 თანამშრომელმა 2012 წლის ნოემბერ-დეკემბერში პრემიის სახით 191,316 ლარი აიღო. ხულოში 214 თანამშრომელზე 129,788 ლარის პრემია გაიცა. ქედა 177 თანამშრომელი 2012 წლის დეკემბერი 116,000 ლარი. შუახევი 172 თანამშრომელი 2012 წლის დეკემბერი 110,730 ლარი. როგორც ქედისა და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტებში აცხადებენ თანამშრომლები წახალისებას იმსახურებენ, თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ პრემიები დამსახურების მიხედვით უნდა გაიცეს. თუ არის საპრემიო ფონდი, აი ამ შემთხვევაში და კომისია გადაწყვეტს, ყველა მუშაკმა უნდა აიღოს და ამ შემთხვევაშიც ხელმძღვანელობაც. განყოფილება, რომელიც ვერ შეასრულებს თავის მოვალეობას, რაც აქვს დაკისრებული, ალბათ გადავხედავთ, რომ მასზე არ გავცეთ პრემია. საახალწლო და კვარტალური პრემიის გაცემა წლის დასრულებამდე ბათუმის მერიამაც მოასწრო. 420 თანამშრომელზე კვარტალურ პრემიასთან ერთად საახალწლო საჩუქარი 84,600 ლარი გაიცა. საერთოდ ციფრებით მანიპულირება ადვილია იმ მხრივ, რომ ოდესაც საუბარია ვთქვათ ან პრემიის მოცულობაზე, მაგალითად ქალაქ ბათუმის მერიამ გასცა 2 მილიონი ლარი პრემია გასათვალისწინებელია სხვადასხვა ფაქტორები. მერიაში მუშაობს 425 კაცი. ეკონომიკის ექსპერტი პაატა აროშიძე დიდი ოდენობით პრემიის აღების მორალურ მხარეზე საუბრობს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში კი ამბობენ, რომ აღნიშნული ჯილდოების გაცემით წინა ხელისუფლება მანკიერი პრაქტიკა დაამკვიდრა, რასაც ახალი ხელისუფლებაც აგრძელებს. ან უნდა ხდებოდეს პრემიების გაცემა დღესასწაულების მიხედვით, ან თვეში რამდენჯერმე, თუნდაც რადგანაც პრემიის გაცემა უნდა მოხდეს მოხელის დამსახურების მიხედვით. თვითონ ადამიანი უნდა დაუკვირდეს იმას, რაც არ უნდა თანამდებობის პირი იყოს, რამდენად გამართლებულია რამოდენიმე 1000 ლარიანი პრემიის აღება. ფულადი ან ნივთიერი ჯილდო რაიმე დარგში წარმატებისთვის, დამსახურებისთვის, სწორედ ასე განიმარტება სიტყვა პრემია უცხო სიტყვათა ლექსიკონებში.